საპატრიარქოს ოფიციალურ Facebook გვერდზე პეტრე პავლობის დღესასწაულთან დაკავშირებით სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მიმართვა გავრცელდა. სრულად გთავაზობთ მილოცვის ტექსტს. განსრულდა მარხვა და დადგა მოციქულთა თავთა. ქრისტიანობის გავრცელებისთვის ყველაზე მეტად დამაშვრალ. წმინდა პეტრესა და პავლეს ხსენების დღე, პეტრე პავლობა. გილოცავთ. ხვალ კი ვიზეიმებთ 12-ვე მოციქულის ხსენებას. მოგეხსენებათ, სვეტიცხოველი მათ სახელზეა აგებული და ამდენად ეს დღე ჩვენი ერისთვის და ქვეყნის უპირველესი ტაძრისთვის განსაკუთრებულია. სვეტიცხოვლის გამორჩეულობას კი არამარტო საქართველოში, არამედ მთელს მართლმადიდებელ სამყაროში უპირველეს ყოვლისა განაპირობებს ის, რომ აქ დაკრძალულია კვართი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი. დასავლეთ საქართველოში დაცულ სიწმინდეთაგან კი ასევე განსაკუთრებული მნიშვნელობისაა ღვთისმშობლის სამოსელი. 15 ივლისს სწორედ მისი ხსენების დღეა, ვლაქერნობა. როგორი მადლით ახსავსე დღეებია, როგორი საოცარი სიწმინდეები გვაქვს და როგორი პატივისცემა გმართებს მათი. ღმერთმა შეაძლებინოს ჩვენს ერს, ბოლომდე უერთგულოს ქრისტეს გზას, დაიცვას და ღირსეულად უპატრონოს ქრისტიანულ სიწმინდეთ. წყალობა და შეწევნა უფლისა, ყოვლად წმინდისა ღვთისმშობლისა, მოციქულთა და ყოველთა წმინდათა ღვთისათა. არ მოგკლებოდეთ თქვენ და სრულიად საქართველოს. ილია მეორე, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი. 12 ივლისი 2025 წელი.